Thank you.
გარაეგობინა თვითონ გოპეთი ხედა და ჩემსავით წამოდი წამოდი სერეზე ვიცეკოთ და გავაგზავნე ფუატიურას ხარით?
ადრეგორ დაიხრიალებთ. არა, ესე არ შეიძლება, უფრო მაგრა. ხოდა დაწავედი. არა, ვინგავის დროს. Come on, Zadot!
წაიგერმება უნდა დაასახელოს თავისი რჩეული ცეკვის დროს კი არის ხოლმე მაგრამ ხელმურება ეს თეთრი თვალები ხო სპაიდერმენ შეხედეთ ხო და მაგთვალებიდან ესე იხურება ეხურება და დააფიქსირა ყველაზე მაგარი მოცეპავე და ყველაზე მაგარი მოთამაშე ამიტომ ჩვენი ხა თავები უნდა დავხაროთ სპაიდერმენი ნელი ნაბიჯებით მოდის ჩვენს კერ ახალი თავები და ვისაც თავზე ხელს დაადებს ის იქნება სპაიდერმენის რჩეული და ბინარის დაიწება დაიწება სიტუაცია ვიზი გაწებს სპაიდერმენი არჩევას და ეს არის გიორგი გიორგი სპაიდერმენთან ერთად არის სცენაზე თქვენ ყველანი ჩემთან მოდით შეიძლება ჩემთან მოდით ბავშვებო მოდით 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 შეგწეთ ფინო გოგო ეხლა მითხარით გულწრფელად ვის შეიძლება ჯადოსნური ამბების მითხარით მე ამალითად ვიჯერავს მე ხო და ჩვენთან ქიცეთში ბავშვებო არსებობს ესეთი უზარმაზარი ჯადოსნური ხუთი და სხვა პრიზგვირები აღჭერეთ სპაიდერმენმა სპეციალურად გიორგის მოუწყოს სიურპრიზი მოუთავს ამ ჯადოსნურ ხუთში ისე მაინტერესებს შიგ რა არის მოდი დაუძახოთ ჯადოსნურ ხუთს თქვენ გაინტერესებთ ხოდა დაუძახოთ ჯადოსნურ ხუთს ცოტა იაგერ წამოდით ჩემსკენ მოდით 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 დვანჩი შემოვიდეს ჯადოსნური ხუთი მეორე გამოკაცა ბავშვი
გაიგოთ? ბავში გამოვაში. მოდის, მოდის. მოდის, მოდის, ხო თქვი მოდის მე. აკაცი. და თქვენი სახელი? გიორგი. აკავზეთ კალათებში თქვენ სამივენი, ერთ ფილს მოიდათ რა თქმა უნდა. და გვიანებით თუ ჩააგდებთ კალათაში ნიფს, ის არ ჩაიხდება. გამარჯვებულები გადავლენ ბოლოტოში ბოქსტულში და იქ უკვე საჩუქრები გელოდებათ. პირველი სიტყვა. შობლების მაგიდი და სპრაიტი. გაიქეთი თქვენგან. კარგია, არ ჩარგიოდი, აი არ გუდიოდი. ბავშვის მაისური. მაისური ბავშვი, ჩქარი გახადეთ. Thank you.
აში მოდი მოგვიდებოთ ქვენ გუნდს და იმ სასაცილო სახელი დაარქვით. ამას ყველანი ერთად დადექით. მოდი მოდი და მოიგეთ სასაცილო სახელი. ბიჭებო, ჩვენ გვიფიქროთ, ჩვენ გუნდს დავარქვათ ძალიან სასაცილო სახელი. ამა ვარქვათ გიო. ამა Yeah.
I'm
Ich bin der Meinung, dass ich nicht mehr so gut bin.
Thank you.